წლის არჩევნებიდან და როგორ ჩატარდა 2020 წლის არჩევნები. თქვენი მოლოდინი რა იყო და რეალობა როგორია? 2020 წლის ოქტომბრის არჩევნები, რომელმაც უკვე ჩაიარა ნაწილობრივ, ეს უნდა ყოფილიყო ისტორიული არჩევნები ქვეყნის რეალობაში. ამ დროს უნდა მომხდარიყო ჩვენი ერის მენტალური ცვლა და ჩვენი ერის პოლიტიკური კულტურული აღმასვლა აი ამ არჩევნების შედეგად, რაც სამწუხაროდ არ მოხდა და ვერ მოხდა. რადგან ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად იგივე სურათი, რაც ჰქონდა მთელი ამ წინა 8 წლის განმავლობაში. სამწუხაროდ არჩევნები, ისევე როგორც წინა ყველა არჩევნები საქართველოში, შეიმჩნეობა გაყალბების ცდილობა, ამომრჩევლის მოსყიდვის ცდილობა, დაშინების ზეწოლის. თქვენ პირადად და თქვენ სამომრჩევლოს თუ გაქვთ ამის ფაქტები? ჩვენ ორუბანზე გადავაწყდით გარედან, რადგან მე პირადად ამყავდა შიგნით არც ერთი დამკვირვებელი, გარედან რასაც გადავაწყდით, ეს იყო ხელის შეშლის ფაქტები ჩვენ სამომრჩევლოთა მიმართებაში და ეს იყო ასევე მანამდე რაღაცა მოსყიდვის ფაქტები, რომლებსაც მიადგენ პირდაპირ და სადაც ჯერ მოსყიდვა, მერე დაშინება და ასე შემდეგ. ეს წარე რეალობა არის ჩვენი ქვეყნის, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს, თუ ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ჩვენ ვართ დემოკრატიული საზოგადოება, თუ ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ გვინდა ვიცხოვროთ უკეთეს საქართველოში. არ მეგონა თუ კი ამხელა შიშს განიცდიდა არსებული ხელისუფლება ამ არჩევნებისადმი, რადგან მეგონა, რომ ძალიან ბუნებრივად უნდა მომხდარიყო ეხა პროცესები, იყვნენ ახალი ძალები ბევრი, წვრილი პარტია კი დაფიქსირდა, შევიდნენ პარლამენტში, მაგრამ აი თითქოს ვიღაცამ წინასწარ გაანაწილა ეს პროცენტები, აი ჩამოურიგა, რადგან ჩემს არ შეესაბამება, აი ტოტალურად არ შეესაბამება იმ რეალობას, რაც ქუჩებში არის. ანუ თქვენც ოპოზიციური გაერთიანების მოსაზრებას ითვალისწინებთ, რომ არჩევნების შედეგები გაყალბდა? დიახ, არჩევნების შედეგები დასაკვირველია გაყალბებული. რამდენ წილად ეს უკვე მტკიცების თვირთი არის და ჩვენ ვაცნობთ ეხლა დღესაც სოციალურ ქსელშიც არაერთი ახალი ფაქტი, ყოველდღე იდება ახალ-ახალი ფაქტი, გასაგებია, რომ რაღაცას დამწყობა მე მაგ, რაღაცას დამწყობა სხვას აქვს და ჯამში ეს სურათ ნამდვილად შეცვლის. სურათს ეს სრულ შეიძლება არა იმ ორი დიდი პარტიისთვის არსებითად, მაგრამ ეს წვრილი პარტიებისთვის და შედარებით ახალი პარტიებისთვის ნამდვილად შვლის სურათს, რადგან აქ საუბარია რამდენი ადამიანი შევა პარლამენტში, იქნება ეს 1, 2, 4 თუ 5 შეიძლება და საერთო ჯამში ეს ახალ-ახალი ძალები აჟღერებენ სულ სხვა სათქმელებს, რეალურად საზოგადოების პრობლემებს აჟღერებენ და რეალურ საჭიროებს. ეს ორი პარტია ჩვენ უკვე ამას 18 წელიწადი ამათ უყურებთ ქართულოსნებას და ნაციონალურ მოძრაობას და ძალიან კარგად ვიცით რას კვირდებიან, რას ამბობენ, როგორ აკეთებენ პრაქტიკაშიც და თეორიაშიც გამოცდილი ყავს ეს პარტიები ჩვენ. და იმ ამომრჩევლის თავის მართლება, რომ ნაციონალურ მოძრაობას ისე უცნობა მიჩენია, ყველაზე უსუსური მგონი, ამ ფორმულირებით ჩვენ თუ არ გამოვედით, ჩვენ თუ რაღაც ახალი თესლი არ ჩავარდით, არ ჩავფალთ მიწაში და იმის დაყოფს არ დავველოდით, ვიქნებით შემდეგ 4 წელი ჩვენთვის პირადად იქნება ისეთი რეალობა, როგორც გასული 4 წელი იყო. მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, ხა ზუსტად ანალოგიური არ იქნება, მაგრამ თუ ვინმეს გასული 4 წლის რეალობა აქ მაყოფილებს და მოსწონს საქართველოში, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უფრო მეტი შეგვიძლია. კი, ბევრი რამე მოხდა, ბევრი რამე გაკეთდა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ მოკლე რეზიუმე რომ გავაკეთოთ 2020 წლის არჩევნების შედეგი იყო ლოგიკური რა დონეზეც არის ჩვენი საზოგადოება მომზადებული არჩევნებისთვის ის შედეგი მივიღეთ და როგორც ვაზროვნებთ? არა, არა, თვალსაჩინო არ არის. ჩვენ გვაქვს მთელი რიგი პრობლემები, ამომრჩევლებს ერთ-ერთი ამომრჩეველი ვარ, მაგრამ ჩვენ გვაქვს მეორე უფრო დიდი პრობლემა, სახელმწიფოს პირდაპირი ჩარევა არჩევნების დღეს და არჩევნების პერიოდში. აი ეს არ მოისპო, ეს არ დასრულდა სამწუხაროდ. აქაც არის რაღაცა ცვლილებები, თუ ეხლა დავუშვათ ნაციონალურ მოძრაობის თავრობის დროს იყო უფრო მეტი დოზა დაშინების, დღეს შეიძლება ამხელა დოზა დაშინების არ იყოს, თუმცა დღეს ირიბი ეფექტებით ისევე სამსახურის დაკარგვა, ისევ იმის თქმა რომ ვიღაცა სოციალურ დაღლებას მოუხსნიან, ისევ ირიბად ამის იძულება რა ხოიცი წადი არჩევნებს და ხოიცი რაც უნდა ქნა. აი ეს რაღაცები არ მოისპო. ფაული გადაღებების, ფაული რაღაცების მიყურადების ხვისი აზრების გაგადებს და მოსმენს. ჩემი აზრით ხალხს არ ჭირდება რაც მიყურადება და არც რაღაცის ფარულად მოსმენა, ხალხი ღიად ამბობს, მათ რა ჭირდებათ, რაც უნდათ და ის რა თანხებით საარჩევნოთი ხარჯება ამ ქვეყანაში, ეს რომ დაიხარჯოს ზომიერად და მიზანმიმართულად, არ დაჭირდება წინა საარჩევნოთ რომ დაარიგეს 1000-ის კამი ამ ქალაქში, ძელს კამი უბნებში და თავშეყრის ადგილებში, მანამდე გაგაკეთებულიყო 4 წლის განმავლობაში, დღეს ამის საჭიროება არ არის. ის რაც ვალდებულება შესასრულებელია, სახელმწიფო მეტნაკლებად ამას ასრულებს წინა საარჩევნოთ მხოლოდ და ხალხს უთმის იმის ილუზიას, რომ აი წინა საარჩევნოთ მაინც გაკეთება. არა, ხალხო, წინა საარჩევნოთ კი არა, ქვეყანაში საქმე უნდა გაკეთდეს. თელი 4 წლის განმავლობაში როცა ირჩევ ამათი ხელისუფალს და დღეს რაც მოხდა
ჩვენ უბრალოდ აი ნათლად უნდა შევხედოთ რა ამ სურათს. ეს ორი პარტია ერთმანეთს ასუნდგულებს უკვე. აი რა მოხდება ბატონო იოსებ თუ ოპოზიცია არ შევა პარლამენტში? ოპოზიცია ჩემი აზრით პარლამენტში უნდა შევიდეს, მაგრამ არა იმ კოტირებით, რა კოტირებითაც არჩევნების შედეგი დაიდო. ვფიქრობ, რომ ბევრად მეტი კოტირება ეკუთვნის სამართლიანი არჩევნების პირობებში ოპოზიციურ პარტიებს, არ ვაყოფ იმას, რომ ქართული ოცნება შეიძლება მიიღო ძალიან ბევრი ხმა, მაგრამ არა 58%. და მგონია, რომ ოპოზიციურ პარტიებს ბევრად მეტი კვოტა ეკუთვნოდათ, უბრალოდ ლოგიკურად. ქუჩაში ხარ, რაღაც ისინი თუ გამოვიდნენ თავერტი კაბინეტებიდან, ნამდვილად დაინახავენ ხალხის განწყობას, რომ ხალხი არის ოპოზიციურად განწყობილი მეტნაკლებად და ეძებს ახალ ძალებს და ახალ გამოსავლებს. თქვენ ხალხთა ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელი, თქვენ სირგული უამბავი თქვენი თაობის და უფრო უმცროსი ასაკის ადამიანები ტრიალებდნენ და მათი მოსაზრება და აზრი თუ იცით, განმეორებით თურთან დაკავშირებით, აპირებენ მოქალაქეები მისვლას განმეორებით არჩევნებზე? განმეორებით არჩევნი აზრით ყველაფერს გადაწყვეტს ეხა ეს ერთკვირიანი მარათონი, რაც ეხა მიდის საპროტესტო აქციები და სახელმწიფოს პოზიცია. ერთი რამე არის ტოტალურად გაუგებარი ამ ქვეყანაში. როდესაც იდება არჩევნების გაყალბების ფაქტი, პირველ რიგში ხელისუფალი უნდა იყოს დაინტერესებული ამ ფაქტების გამოძიებით. ეს არის და სახელმწიფოს ვიღაცა ერთი ადამიანი გირღვევს კანონს, თან არჩევნების უფლებას უზღუდავს შენს ამომრჩეველთა, შენს მოქალაქეს, ანუ პირდაპირ ვალდებულება რა გამოიძიო პირველ რიგში. იოსებ, ამ წუთას მართველი პარტია გახლავთ ოცნება და მისი ინტერესები ილახება, ასე გამოდის თუ ამ გამოძიებას დაიწყებს? გასაგებია, მაგრამ ზუსტად ამაში არის საუბარი. ჩვენ არ უნდა ვიყოთ ამდენად ნაპატეთ ამ გამოთქვის, მაგრამ რაღაცა გაღორებულები ეს პარტიები, ვინც არიან. ეხლა 48% მეტად ძალიან გაბერილი არის, ამას ალბათ ტელესაქართველო ძალიან კარგად ხდება და პროტესტი ამასთან მიმართება შეხვდა. ეხლა ოცნება, რომ ძალიან მსხვილი კოტით შევიდოდა პარლამენტში, ამას შეიძლება არც არავის არეპარებინა, მაგრამ არა 48%. ეს მართლა ძალიან ბევრია და ალოგიკური არის. უბრალოდ რეალურად გარეთ უბრალოდ გავიდნენ ხალხს, ხათო რომ გაიარო ხალხში და ერევი მიხვდებიან რა. ამაზე აქ საუბარი, თორემ ის ახლა უცნობია ძლიერი ძალა არის და ერთ-ერთი მთავარი იქნებოდა, ვინც ამ პარლამენტში ამით შევიდნენ, ამაზე 200 არ არის სასაკვირველია. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ამ არჩევნებში დარეგისტრირდა ამდენი პარტია და მონაწილეობდა ამდენი პარტია, რადგან ხალხის დაკვეთა იყო ეს პარტიები. ხალხის სურვილი იყო სხვადასხვა, აი გირჩევა მიიღო 3%, ყველასთვის მოულოდნელად, თითქმის 3, ხო? ყველასთვის მოულოდნელად. ესეც იმ საზოგადოების დაკვეთა იყო, მეტაკებად, უფრო მეტად ალბათ ახალგაზრდული ფრთის და მევიდა სახელმწიფოს მოუწოდა და უთხრა. თუმცა როგორც ჩანს, ჩვენი მოქალაქეების დაკვეთა არ იყო რომელიმე ეროვნული ძალა შესულიყო ჩვენს პარლამენტში. ძალიან მეც ერთ-ერთი ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ და ერთ-ერთი ამომრჩეველი ვარ და ეროვნული ძალა ერთხელ სამომიღაც ეთერში ვახსენე და ვთქვი, რომ ჩვენ ქვეყანას ხრჩიქს ერთი გაუკვევლობა მართლაც. ის ვინც იძახდა, რომ იყო მაგალითად ნაციონალური მოძრაობა, ის იყო ყველაზე დიდი გლობალიზატორი, ანუ ყველაფერი იყო ნაციონალიზმის გარდა. ის ვინც გეუბნებოდა, რომ ყველა ოცნებას აღისრულებს და ყველა ოცნებას შეგვიჩერა და გაგვიჩერა და აბსოლუტურად პირიქით მოხდა. ის ვინც იძახეს დღეს, რომ პატრიოტები ვართ ამ ქვეყნისო, ჩვენ ხედავთ, რომ ამ პატრიოტულში ურევია სხვა ქვეყნის ინტერესები პირდაპირ ჩართვით ხშირ შემთხვევაში. ანუ იქმნევენ პარტიები ნიშნის მოგებით სახელებს და აბსოლუტურად არამართლებენ იმ დამოკიდებულებებს და იმ იდეებს, ესეც რასაც უნდა ატარებენ. ამ თქმას ქართული მარშრუტი, რომელიც პირდაპირ პროპორციულად ძალადებას ქადაგებს, რაც რაღაცა შეიძლება სექტანტური გამოვლინებაა რაღაცა მიმართულების, რა ძალიან უხერხული არის. ა შეიძლება ყველა ეროვნული ძალები უნდა იყვნენ აუცილებლად წარმოდგენილი პარლამენტში, ამის გარეშე არ შეიძლება საქართველოს არსებობა ფიზიკურად, მაგრამ ვინ არის რეალური ეროვნული ძალა და ვინ არის თვითმარქვი ეროვნული ძალა, ამის გარჩევა უნდა შეძლოს ამომრჩეველმა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო იოსებ, რა შემთხვევაში შეიძლება გახდეს საჭირო ბადამდელი არჩევნების ჩატარება და რა მოლოდინი გაქვთ, ჩატარდება თუ არა? იცით, ძალიან რთული შეკითხვაა, რომელსაც ვფიქრობ უკვე ეს რამდენიმე დღე არის და რომ გითხრათ, რომ ბადამდელ არჩევნებს მიესალმებან არ მიესალმები, ჩემი აზრით ამ ყველაფერს ცხელი გონებით კეთება არ შეიძლება, მაგრამ თემი უბედურება ისაა, რომ ზუსტად ახლა ასეთ აი ცხელ ვითარებაშია უნდა გადაწყდეს ეს ყველაფერი. მე მგონია, რომ უბრალოდ ძალიან კარგად უნდა დაითვალოს ცესკო და ეს კარგად დათვლა გულისხმობს, რომ აღიაროს ის შეცდომები და ამ შეცდომებს აღიარებით პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ქართულ ოცნებას აკლდება პროცენტული. ბატონო იოსებ, რა უნდა აღიარონ, რომ ეს იყო უბრალოდ შეცდომები და არ იცოდნენ თუ შეცდომები შეგნებულად დაუშვეს? ვისი საფუძველიც იქნება აღიარების? არა, ხდება ტექნიკური შეცდომა და ხდება რასაკვირველია პირდაპირ ქმედებით კანონის დარღვევა.
რომელს აღიარებენ ეს მათი არჩევანი იქნება თუ არა და მათ მოუწოდ პასუხი. თუ გავთვალოდინიო ცესკომს გასგანცხადებას გააკეთე? მე მგონია რომ რაღაც დოზი შეიძლება ეს მონაცემები შეიცვალოს და ამის დიდი იმედი მექნება, რადგან ეს იქნება რეალური და ადეკვატური პასუხი პოზიციისგანაც და ოპოზიციისგანაც, ის რომ ოპოზიცია უნდა იყოს საბოლოო ჯამში პარლამენტში წარმოდგენილი, ჩემეთ ისე არ შეიძლება, თორე ჩვენ კიდე უფრო მეტად გავაჩერებთ საბოლოო ჯამში ჩვენ ქვეყანას, მაგრამ ის რომ ამ კოტირებით და ამ პროპორციულობით ოპოზიციას აქვს უდიდესი პროტესტი, ამას გასაგებია თავიდან ბოლომდე ხელით ტერფამდე ვიზიარებ. ამ არჩევნებმა რა გასწავლათ, რისი ცოდნა შეგძინათ, აი 4 წლის მერე ან მომდევნო კიდე სხვა არჩევნებზე თუ მიიღებთ მონაწილეობას? არჩევნებში მონაწილეობას ალბათ მე როცა გადავწყვიტე პოლიტიკაში შემოსვლა, ეს იყო ნიშანი იმისა, რომ ალბათ დავრჩებოდი აქ, რადგან ცხოვრებაში არ მიიღე ჯერ არც ერთი გადაწყვეტილება, რომელიც ერთგულს არ ყოფილიყავი. არჩევნებში მონაწილეობას აუცილებლად მიიღებ, რა თქმა უნდა ქვეყნის რეალობას გააჩნია. ესეთი არჩევნები, ამ არჩევნებმა რა თქმა უნდა არ გაამართლა ჩემი იმედებით, თუმცაღა ყველაზე მეტად იმედი გაცხრებული ვარ რეალური შედეგით, რომ ორი პარტია, რომელიც ყველაზე ნაკლებად უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი ლოგიკურად დღევანდელობაში, რადგან ჩვენ გამოცადეთ ერთიც მეორე და არც ერთ დიდი საქებარე აქ არ აქვს, ხალხმა გადაწყვიტა, რომ მათ მაინც უფრო მეტი ხმა მისცეს ამ ლაპარაკო პროცენტულობაზე, მაგრამ მაინც უფრო მეტი ხმა მისცეს ვიდრე სხვა მესამე ძალებს. ეს არის, მგონია, ამ მრჩევლის მცდარი პოზიცია დღეს საქართველოში. მესამე ძალებს უნდა მიეცეთ შანსი, რათა საქართველოში ყველას ხმა გაჟღერდეს, საქართველოს პარლამენტში გაჟღერდეს ყველა სოციუმის ხმა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე რაც შეიძლება, ჩემი მთავარი ინტერესი ამ საპარლამენტო არჩევნებში იყო ყოფილიყავ რეალური ხმა ჩემი ქალაქის, რადგან ჩემი ქალაქის საქმეს ვაკეთებ კერძო სექტორში და მინდოდა ახალი პლატფორმა, საიდანაც ამის საშუალება მექნებოდა. ეს საშუალება ახ ამ ეტაპზე ამ არჩევნებს არ მომეცა საქართველოს პარლამენტში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ჩემი ქალაქის, ჩემი რეგიონის და ჩემი ქვეყნის განვითარების პროცესში აქტიურად არ დავჭიბე. აუცილებლად დავრჩები, აუცილებლად ვიქნები და გავაკეთებ ყველაფერს, რაც ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში იქნება, რომ ჩვენ გავუტენდეს უკეთეს ხვალინდელი დღე. საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალური გამოშვება ყველა პლატფორმაზე გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა. ტელემაყურებლებს კი შევახსენებთ, რომ მთავარი შეკითხვებს იოსებ კენჭაძე, დამოუკიდებელი, ქუთაისის მაჟორიტარობის კანდიდატი პასუხობდა. საინფორმაციო პროგრამა მთავარს გააგრძელებს თბილისის სტუდია. მე კი ხვალ უნდა გემშვიდობებით, მადლობა რომ გვიყურებთ. ნახვამდის.